დილამ შვიდობისა, უყურებთ ქრონიკას 9 საათზე, ახალ ამბებს ნინო ჭანტურაია გაგაცნობთ. ნატოს საგარეო საქმეთა მინისტერიალზე დღეს დისტანციურად მოუსმენენ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს. დავით ზალკალიანი კონფერენციაში მონაწილეობას პოლონელ კოლეგასთან ერთად მიიღებს. ვარშავაში მინისტრის სამუშაო ვიზიტი სწორედ დღეიდან იწყება. მინისტერიალის ფარგლებში კი განიხილავენ საქართველოს ნატოში გაწევრიანების საკითხს. ასევე შავი ზღვის უსაფრთხოების პროცესში საქართველო ნატოს თანამშრომლობას. მინისტრს მოლოდინი აქვს, რომ ამ მინისტერიალზე ჩვენ მივიღებთ ნატო საქართველოს განახლებულ პაკეტს. ჩემი მოლოდინი არის, რომ ჩვენ ამ მინისტერიალზე გვექნება ახალი განახლებული ნატო საქართველოს ერთობლივი პაკეტი. ეს არის ის უაღრესად მნიშვნელოვანი პრაქტიკული ინსტრუმენტი, რომელიც 2014 წელს საქართველო მიიღო უელსის სამიტზე და მას შემდეგ ჩვენს პარტნიორებთან ერთად აქტიურად მუშაობთ იმ კონკრეტულ 14 პროექტზე, რომელიც არის ამ არსებითი პაკეტის შემადგენელი ნაწილი. მოლოდინი არის, რომ ამ მინისტერიალზე ჩვენ განახლებული პაკეტი გვექნება, რაც კიდევ უფრო აამაღლებს საქართველოს თავდაცვის უნარიანობას, ჩვენს მდგრადობას, ჩვენს თავსებადობას ნატოსთან და იქნება მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი ნატოში ინტეგრაციის მიმართულებით. პირველი რაც მინდა გითხრათ არის შავი ზღვის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული თემატიკა, მეორე არის რეგიონალური უსაფრთხოება და მესამე არის საქართველოს ნატოში გაწევრიანების თემა, რომელიც ვფიქრობ, რომ სამივე ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველო ტრადიციულად იკავებს ადგილს ალიანსის დატვირთული დღის წესრიგში, რაც მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის მომავალი ინტეგრაციის, ნატოში ინტეგრაციის გზაზე. ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ვიზიტის ფარგლებში მინის ექნება შესაძლებლობა ორმხრივ ფორმატში გამართოს შეხვედრები პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან. ტრადიციულად პოლონეთი გამორჩეული მხარდამჭერია ჩვენი ქვეყნის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. მინისტრს ექნება ასევე შეხვედრა სახელმწიფო მინისტრთან, პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, სადაც ასევე ყველა ის საკითხი, რომელიც დგას ჩვენს დინამიურ ომხრივ ურთიერთობებში, იქნება განხილული. ნატო საგარეო საქმეთა მინისტერიალზე შეთანხმდებიან გადაწყვეტილებებზე, რომლებიც შავი ზღვის რეგიონში ალიანსის ქმედებებს გააძლიერებს. განაცხადა ჯეიმს აპატურაი. ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენლის თქმით, შავი ზღვის უსაფრთხოების პარალელურად ბრიუსელში დისკუსიის მნიშვნელოვანი ნაწილი რუსეთის აგრესიულ პოლიტიკას დაეთმობა. გამოყოფს სამნიშნულოვან და ფართოდ განსახილველ თემას. პირველი და უმთავრესია შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოება. ამ მინისტერიალზე საგარეო საქმეთა მინისტრები შეთანხმდებიან რიგ გადაწყვეტილებებზე, რომლებიც შავი ზღვის რეგიონში ნატოს ქმედებებს გააძლიერებს. ეს რა თქმა უნდა მოიცავს წევრებისთვის სრულ იმპლემენტაციას კოლექტიური თავდაცვის, მაგრამ ასევე მეტ პოლიტიკურ დიალოგს და თანამშრომლობის კიდევ უფრო მეტად გაძლიერებას საქართველოსთან და უკრაინასთან. მეორე თემა არის უსაფრთხოების თვალსაზრისით სიტუაცია რეგიონში. ჩვენ გვინდა მოუსმინოთ მინისტრ ზალკალიანს და მის შეფასებას შავი ზღვის რეგიონში არსებული ვითარების შესახებ. ამის შემადგენელი ნაწილია, რა თქმა უნდა, რუსეთის მხრიდან გაძლიერებული აგრესიული ნაბიჯები. ასევე რაც მეზობლად მთიან ყარაბაღში ხდება. როგორ უყურებს ამას მინისტრი და რა გავლენას ახდენს ეს საქართველოს უსაფრთხოებაზე? და მესამე, ნატოს წევრი ქვეყნების მინისტრებისთვის საინტერესო იქნება მოუსმინონ მინისტრს ქვეყნის შიგნით მიმდინარე მოვლენებზე, რეფორმების მიმდინარეობის პროგრესზე, არჩევნებზე, რომელსაც ყველა თვალს ინტერესით ადევნებს. ნატომ უნდა გააფართოვოს და გააძლიეროს საქართველოსთან პარტნიორობა. ამის შესახებ ნათქვამია დოკუმენტში, რომელიც ნატოს გენერალური მდივნის მიერ დანიშნულმა ექსპერტთა ჯგუფმა მოამზადა. ამასთან ნატოს ექსპერტები აღნიშნავენ, რომ უკრაინისა და საქართველოს წინააღმდეგ რუსეთის აგრესია გრძელდება. ციტატა: რუსეთის აგრესიამ საქართველოსა და უკრაინის წინააღმდეგ, რომელსაც მოყვა რუსეთის სამხედრო ინფრასტრუქტურის გაძლიერება და აგრესიული ქმედებები ბალტიისა და შავი ზღვის რეგიონში, უარყოფითად იმოქმედა ევროატლანტიკური სივრცის უსაფრთხოებაზე. ნატოს ექსპერტთა ჯგუფმა აღნიშნული დოკუმენტი უკვე წარადგინა და მას ნატოს გენერალური მდივანი 3 დეკემბერს ექსპერტებთან ერთად კარნეგის ცენტრში განიხილავს. შავი ზღვის რეგიონში მდებარეობს ნატოს 3 ქვეყანა და 2 პარტნიორი, საქართველო და უკრაინა. ნატო აცნობიერებს მდგრადობის მნიშვნელობას, აცნობიერებს ჩვენი კრიტიკული ინფრასტრუქტურის დაცვის მნიშვნელობას. ჩვენ ვაძლიერებთ მდგრადობის განმტკიცებისთვის აუცილებელ შესაძლებლობებს, მათ შორის სატელეკომუნიკაციო ქსელების შანდაცვის და ჩვენი საზოგადოებისათვის კრიტიკულად მნიშვნელოვანი სფეროების დაცვას. ნატო განაგრძობს ადაპტაციას და ინფრასტრუქტურის დაცვა იქნება ამ ცვლილების მნიშვნელოვანი
ნაწილი. ცხადია ჯერ ადრე ამის თქმა, მაგრამ მდგრადობა და პარტნიორებთან საქართველოსა და უკრაინასთან მუშაობის მნიშვნელობა იქნება ჩემი წინადადების შემადგენელი ნაწილი, რომელსაც ნატოს წევრ სახელმწიფოების ლიდერებს წარუდგენ. Რაც შეეხება საქართველოს საშინაო პოლიტიკას, ამ დრომდე უცნობია, როდის შედგება ოპოზიციისა და მართველი გუნდის მორიგი შეხვედრა შუამავალი ელჩების თანდასწრებით. მანამდე ოპოზიცია დახურულში და კონსულტაციებს განაგრძობს. წუხელ ლელოს ოფისში გამართულ შეხვედრაზე, როგორც თავად თქვეს, მიმდინარე აქტუალურ თემებზე იმსჯელეს და კიდევ ერთხელ გაუსვეს ხაზი, რომ ფუნდამენტურ საკითხებთან დაკავშირებით ოპოზიცია ერთიანია. Რაც შეეხება მართველ გუნდს, ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ მთავარია მოულაპარაკებებმა ის შედეგი მოიტანოს, რომელსაც ახლა მთელი ქვეყანა ელოდება. ხელისუფლების ადგილზე, რაც უფრო მალე მიიღებენ სწორ გადაწყვეტილებას, ისინი უფრო უკეთეს მდგომარეობაში ჩადგებოდნენ, მაგრამ როგორც ჩანს, საღი აზრის ფარგლებს მიღმა არიან გასულები და ვერაცნობიერებენ, რომ ადრე თუ გვიან მათ მოუწევთ კომპრომისზე წამოსვლა, იმიტომ რომ ქვეყნის მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა, როდესაც დარწმუნებულია, რომ არჩევნები ან გაყავდა, ან უბრალოდ არ ჩატარებულა, ამ რეალობას ვერ შეცვლის ბატონ ნიკობახიძესა და არ ვიცი სხვა ქართული ოცნების მოლაპარაკე თავების რიტორიკა, რომელსაც ადგილი აქვს 1 ნოემბრიდან. ჩვენ გვაქვს რუტინული კომუნიკაცია ერთმანეთთან ყოველ დღე და დღეს ხונה ერთ-ერთი მორიგი შეხვედრა ყველა მნიშვნელოვან მიმდინარე საკითხზე, რაც შეეხება იმას. არანაირი კონკრეტული მიზეზი არ ყოფილა ამისთვის. ოპოზიციის სხვადასხვა პარტიები ხვდებიან ერთმანეთს. Საკითხი ეხება სწორედ იმ ბოიკოტს, რომელიც ოპოზიციამ გამოაცხადა იმ მოლაპარაკებებს. Გავცვალეთ აზრები. Კიდევ ერთხელ გიდასტურებთ, რომ ოპოზიცია არის ერთიანი, ბოიკოტთან დაკავშირებით, სანამ არ შეიცვლება და არ მოხდება იმ მოთხოვნების დაკმაყოფილება. ბოლდინი არის იმის, რომ ქართული ოცნება გონს მოეგება და ადეკვატური წინადადებით მოვა მესამე რაუნდზე, იმიტომ რომ უმძიმესი პოლიტიკურ, ეკონომიკურ, სოციალური კრიზისია ქვეყანაში და ამისგან დახსნის და გამოსავალი უნდა მოიძიოს ქართულმა ოცნებამ. ჩვენ ჩვენი პოზიციები დაფიქსირებული გვაქვს. როგორ დასრულდება ეს რაუნდი, ძირითადად არის ქართულ ოცნებას და დამოკიდებული, ვინაიდან ბოლო რაც ჩვენ ელჩებისგან მოისმინეთ წინადადებები და ეს კონტურები, კომპრომისი, რაც იყო წარმოადგენილი, არასაკმარისი იყო ერთნიშნულოვნად და შესაბამისად ვითხოვთ უფრო მეც. ფიქრო, პროცესის გაჭიანურება ეს არ არის პრობლემა. თავარია, რომ შედეგი მოგცეს მოლაპარაკებებმა. სამწუხაროდ, ჩვენი ოპონენტების დიდმა ნაწილმა ვერ გაითავისა პასუხისგებლობა ქვეყნის საზოგადოების და პარტნიორების წინაშე. Სწორედ ამიტომ არის საჭირო კიდევ წინასწარი კონსულტაციები და მესამე რაუნდისთვის მზადება. ხმაური იყო გუშინ ბათუმში მთავრობის სახლთან მიმდინარე აქციაზე. ნაციონალურ მოძრაობას ორი მოქალაქე დაუპირისპირდა. ისინი აქციის წევრებს უცენზურო სიტყვებით მიმართავდნენ. მითარება პოლიცია მალევე განმუხტა მათ. ორივე მოქალაქე ადმინისტრაციული სამართალდარღვევის წრილმანი ხულიგნობის ბრალდები დააკავეს, თუმცა მალევე ხელწერილის საფუძველზე გაათავისუფლეს. ვერ გეტყვით, არანაირი მუხლით ერთმანეთს მიაყენეს სიტყვიერ შეურაცხყოფა და გადაყვანილები არიან. დააკავე თუ არა კითხულობ. არ გეკავა ადმინისტრაციულ წესს არიან დააკავებული და გადაყვანილები არიან. დავით გარეჯის საქმეზე გელაბეჟუაშვილის გამოკითხვა გენერალურ პროკურატურაში 7 საათს გაგრძელდა. პროკურატურის საქმის მასალებში საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრის 13 წლის წინანდელი ინტერვიუ ინახება, რომელშიც ის ერთ-ერთ აზერბაიჯანულ გამოცემასთან ინტერვიუში ამბობს, რომ დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის შემადგენელი კონკრეტული ნაწილი აზერბაიჯანის ტერიტორიაზეა და ამაზე არ დავობენ. პროკურატურიდან გამოსულმა ბეჟუაშვილმა ამ საკითხთან დაკავშირებით პასუხის გაცემისგან თავი შეიკავა. მისი განმარტებით, ყოფილი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებდა დავით გარეჯის ტერიტორიის შესანარჩუნებლად, თუმცა მოლაპარაკებების შედეგად, მისი თქმით, ეს ვერ მოხერხდა. როგორც ბეჟუაშვილმა აღნიშნა, გამომძიებელთან ღიად გამოხატა დამოკიდებულება დაკავებულებთან მიმართებით და თქვა, რომ არც მაშინ და არც დღეს არ აქვს არანაირი საფუძველი ეჭვი შეიტანოს მათ პროფესიონალიზმსა ან პატრიოტიზმში. მე ინტერვიუში განაცხადე ის, რომ იმ პერიოდისთვის იმ მოცემულობით, იმ რუქებით და იმ კომისიის გადაწყვეტილებით ის ნაწილი ხდებოდა აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. და ჩვენი ამოცანა იყო მოლაპარაკება აზერბაიჯანთან, რომ ეს მონაკვეთი მოქცეულიყო საქართველოს საზღვრებში. აზერბაიჯანთან მხოლოდ დაახლოებით 60% მთელი საზღვრის მონაკვეთის შეთანხმდა. იყო შეუთანხმებელი მონაკვეთები, რაზეც ვერ შევთანხმდით. შეუთანხმებელ ნაწილში დარჩა სამი მონაკვეთი, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ეს იყო დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსი. ვიცნობ პირადად ივერის, არ ვიცნობ ქალბატონ ნატალიას პირადად,
და კიდევ ამბობ და რომ ასე ვთქვათ არანაირი საფუძველი არც მაშინ ქონია და არც დღეს ეჭვი შევიტანო მის პროფესიონალიზმში. ამ საქმის გამოძიება შეიძლებოდა ამ ადამიანების წინასწარი დაკავებების იზოლატორის გარეშე. გამოძიების მიმდინარეობიდან გამომდინარე შესაძლოა საქმის განხილვა გაგრძელდეს, განაცხადა დავით გარეჯის საქმის პროკურორმა. ამირან გულუაშვილმა იმედის გადაცემა არენაში ასევე თქვა, რომ ბრალდებულთა ქმედებებმა საფრთხე შეუქმნა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. ბრალდებული მისი ინტერესების დამცველი ადვოკატები აცხადებენ, რომ დავით გარეჯი არ არის საქართველოს ტერიტორია, რომ ის არის აზერბაიჯანის ტერიტორია. მაშინ, როდესაც კარტოგრაფიული მონაცემებით, ისტორიული ფაქტებით და ფაქტობრივად საყოველთაოდ ცნობილი გარემოებებით მარტივი ჭეშმარიტებაა, რომ დავით გარეჯი არის საქართველოს ტერიტორია. წლების განმავლობაში ხორციელდებოდა საქართველოს ინტერესების წინააღმდეგ მიზანმიმართული ქმედებები და ბუნებრივია პირებს, რომლებიც ამ დანაშაულებრივი ქმედებების განხორციელებაში იყვნენ ჩართულნი, საკმარისი დრო ჰქონდათ იმისათვის, რომ მათ შორის თავისი დანაშაულებრივი ქმედებების აშკარა კვალი გაენადგურებინათ. საკმაოდ კომპლექსურ დანაშაულებრივ ქმედებასთან გვაქვს საქმე, რომელიც მოითხოვს ძალიან ბევრი საგამოძიებო მოქმედებების ჩატარებას და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ საგამოძიებო მოქმედებების თანმიმდევრობას და იმას, თუ რა ინფორმაცია გახდება ასე თქვა ცნობილი საზოგადოებისათვის, იმიტომ რომ მოგეხსენებათ გამოძიების ინტერესის გულისხმობს, რომ გარკვეული ინფორმაციები შეიძლება თვის გარკვეულ მონაკვეთში არ გახდეს საჯაროდ ხელმისაწვდომი. დავით გარეჯის საქმეზე ისაუბრა თავდაცვის ძალების კარტოგრაფია გეოდეზიის დეპარტამენტის უფროსმაც. ნოდარ ხორბალაძის თქმით, ბოლო რამდენიმე წელია ნაციონალური მოძრაობის დროინდელი საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები დავით გარეჯის საქმესთან დაკავშირებით 1998 წლის რუკის დისკრედიტაციას ახდენენ, რასაც ხორბალაძე ანტისახელმწიფოებრივად მიიჩნევს. ის ოპონენტების ბრალდებებსაც გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ განცხადებას იმის თაობაზე თითქოს 2019 წელს აზერბაიჯანში ვიზიტის დროს აღნიშნული რუკა მას თავზე გადაახიეს არის სრული აბსურდი. დაკავებულთა ადვოკატისგან ის საჯარო ბოდიშის მოხდას მოითხოვს. 2019 წელს გაზაფხულზე საქართველოს დელეგაცია, დელიმიტაციის დემარკაციის კომისია იყო ჩასული აზერბაიჯანში, ბაქოში, სადაც პირველად მოხდა 1-2000-იანი მასშტაბის შინსახკომის რუკების წარდგენა, რომ ქართული მხარე აპირებს დელიმიტაციის პროცესის გაგრძელებას ამ რუკის მიხედვით. ამის შემდეგ დაიწყო საველე სამუშაოები აზერბაიჯანის მხარეს და საქართველოს მხარეს. და ჩვენ მაშინაც წარვადგინეთ ისევ ეს რუკები და ამის მიხედვით ვაკეთებთ დაზომებს. არ უნდათ ამ რუკის აღიარება, მაგრამ მიზეზი ამისათვის მხოლოდ და მხოლოდ იყო ერთი, ის რომ ეს რუკა არასოდეს არ გამოგიყენებია თუ აქამდის. და არა ის, რომ როგორც ახლა აგერ ოპოზიციონერები და ადვოკატები რომ საუბრობენ, რომ ეს არის ცუდი რუკა, რომ ეს არის რაღაც დამახინჯებით, ეს არის სრული ნონსენსი. რამოდენიმე დღის თუ კვირის უკან ადვოკატებმა, არ ვიცი სახელი ზუსტად და გვარი რომელმა ერთ-ერთმა თქვა, რომ ეს რუკაო წარადგინა ხორბალაძემ და ისო თავზე გადაახიეს. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის სრული მტკნარი სიცრუე და მინდა ასეთი რამ, რომ ამ ადვოკატმა ან დაასახელოს, ვინ 15 კაცი ვიღებთ იმ კომისიაში, ხო, ესე იგი ვიღაცა მოთხრა, ხო? თვითონ ხომ არ ყოფილა. ან დაასახელოს, რომ ვინ უთხრა, ან ბოდიში მოიხადოს, იმიტომ რომ სიცრუე თქო. იმიტომ რომ აზერბაიჯანის მხარე მე თვითონ მოიტანა ეს რუკები, რომლითაც ჩვენ უკვე დაიწყეთ სამუშაო პროცესი. ქრონიკას COVID სტატისტიკით განვაგრძობთ. ამ ეტაპზე ქვეყანაში დაინფიცირებულია 20480 ადამიანი, 10000-ზე მეტი პაციენტის მდგომარეობა. ხელოვნური სუნთქვის აპარატზე იმყოფება 380 ადამიანი. ჯამში საავადმყოფოებში მკურნალობს 3400-ზე მეტი პაციენტი. 3700 მოთავსებულია COVID სასტუმროში, დაახლოებით 10400 კი შინ მკურნალობს. საკარანტინო სივრცეებში 2000-ამდე მოქალაქეა მოთავსებული. ამ ეტაპისთვის თვითიზოლაციაში იმყოფება 51000-ზე მეტი ადამიანი. ვირუს გუშინ 36 ინფიცირებულია მსხვერპლა.
რთულია ეპიდვითარება მეზობელ ქვეყნებშიც. რუსეთში გასული დღეღამის განმავლობაში კორონავირუსით გარდაცვლთა რიცხვი 759 ინფიცირებულთა რაოდენობა კი 26000-ით გაიზარდა. მორიგი ანტირეკორდი დამყარდა თურქეთში. Ბოლო 24 საათში ქვეყანაში COVID-19-ის 30110 შემთხვევა გამოვლინდა. 190 COVID ინფიცირებული გარდაიცვალა. 29 ლეტალური შემთხვევა აღირიცხა სომხეთში. გამოვლინდა ინფიცირების 843 ახალი შემთხვევა. აზერბაიჯანში COVID-19-ით კიდევ 41 ადამიანი დაიღუპა და 4500-მდე დაინფიცირდა. Სოფლიოში კი კორონავირუსით ინფიცირებულთა რიცხვმა 64 მილიონს გადააჭარბა. გარდაცვლთა რაოდენობა კი 1.5 მილიონს უახლოვდება. გამოჯამრთელდა 44 მილიონზე მეტი ადამიანი. COVID ინფიცირებულთა რაოდენობით პირველ ადგილზე კვლავ შეერთებული შტატებია. მეორე ადგილზეა ინდოეთი, მესამეზე კი ბრაზილია. ევროპაში კი ინფიცირების ყველაზე მაღალი დღიური მაჩვენებელი იტალიაშია. ქრონიკა ცხრაზე ამი დასრულდა, ახალ ამბებს დაუბრუნდებით 10:00-ზე დღეს. ყველა სიახლეს წაიკითხავთ ჩვენს ვებგვერდზე იმედი news.gr, ასევე არ დაგავიწყდეთ რადიო იმედის ეთერი. 10-მდე გემშვიდობებით, იმედის დილას კი განაგზობს იმედის ეთერს კი განაგზობს იმედის დილა.